მოქმედი მაჟორიტარის ახალი ოფისი რუსთაველზე, რომლის ბანერებზეც ნაციონალების უკვე ახალი ლოზუნგი „მეტი სარგებელი ხალხსაწერია“. რუსთაველის გამზირზე მდებარე ოფისში არჩილ გეგენავა უკვე ამომრჩეველს ხვდება, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ იცის, იქნება თუ არა ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი მთაწმინდაზე. მაჟორიტარი საკუთარ ამომრჩევლებს მედიკამენტებს, სახლის სახურავის გადახურვას და ოპერაციას უკვე შეპირდა. თაწმინდის მოქმედმა მაჟორიტარმა დეპუტატმა არჩილ გეგენავამ ჯერ არ იცის, წარადგენს თუ არა ნაციონალური მოძრაობა მომავალ საპარლამენტო არჩევნებში მთაწმინდის მაჟორიტარად. თუმცა ახალი ოფისი რუსთაველის გამზირზე უკვე აქვს, რომლის უზარმაზარ ბანერზეც მოქმედ მაჟორიტარს მოქმედის სლოგანის გასაკეთებელი კიდევ ბევრი ასნაცვლად ახალი მინისტრთა კაბინეტის ახალი სლოგანი უწერია: „მეტი სარგებელი ხალხს“. ოფისში შესვლა მეცხრე არხისთვის შეუძლებელი აღმოჩნდა, განმარტებები ჩვენთან გეგენავას პრესამსახურმა და თავად მაჟორიტარმა ოფისის გარეთ გააკეთა. მოდიან მოქალაქეები, ხასენებ თავის პრობლემებს და შემდეგ ეს გამგეობა სხვადასხვა შემოამავლობით. აჰა. შეხვედრებთან ერთად იმ განწყობასაც ხედავთ ადამიანების სულ მათ მიხილონ კიდევ მათ დებუტატად თუ არა და ამის შეჯამების მერე მიიღებ გადაწყვეტილებას. ვიკაროგენტი შემდეგ არჩევნებში თუ არა. ის რომ გეგენავა ამომრჩეველს ხვდება, ამას ადასტურებენ მთაწმინდის მცხოვრებლებიც, თუმცა მთაწმინდელებს დეპუტატის ხშირად ნახვის შესაძლებლობა ბოლო ორი კვირის განმავლობაში უფრო აქვთ, ვიდრე გასული 4 წლის მანძილზე. ორი კვირაზე მეტია, რომ აჰა, ხულობაში დადის და მთელი უბნის ხალხი ხვდებით. თანამშრომელი გეკონტაქტია, მე გეგენავას გვახვედრი მცა. აჰა. გეგენავა როცა მოითხოვს, რომ შემოხვედრე ჩემი პაციენტები, მაგალითად 1-3 განახლება. ახლა რაღაცა ხდება, ბოლოდები კიდე. იყო ის საფუძველი იყო, ოფიციალი არ ყოფილა, მაგრამ ბოლოს მოვიდა. როგორც უნდა და რაღაც ხო რა, აბარა ხო, სხვანაირად არ გამოდის. დიახ, თუ შეიძლება. მოვიდა და როგორც ყოველთვის პირობები და მთელი ისა მოხსარო. სისხლის სამართლის კოდექსის 174 პრიმა მუხლი. პოლიტიკური მიზნით პირდაპირ ან არაპირდაპირ ფულის ქონებრივი უფლების მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის შეთავაზება, დაპირება, გადაცემა ან გაწევა ან წინასწარი შეცნობით ასეთის მოთხოვნა ან მიღება ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე ან ჯარიმით. თითქმის იგივე წერია პარლამენტის მიერ 28 დეკემბერს მიღებულ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში, რომლის თანახმადაც პოლიტიკური პარტიის ან მასთან დაახლოებული იურიდიული პირისგან საჩუქრის მიღება ან მოთხოვნა ისჯება პატიმრობით ან ჯარიმით. ნებისმიერი უფასო მომსახურება, ნებისმიერი საჩუქარი, მათ შორის იურიდიული კონსულტაციას დღევანდელი კანონმდებლობით, ეს არის აღმოჩენილი პირდაპირი მოსყიდვა და შესაბამისად ამითი კონტროლის პალატა უნდა და დაინტერესდეს. მათ აქვთ ძალიან კაფიო და მკაცრი შეზღუდვები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის დაპირებები შეიძლება გასცენ, რა ტიპის მომსახურება შეიძლება გაწიან. რამდენად დაინტერესდება გეგენავას დაპირებებით აუდიტორ აუდიტის დეპარტამენტი და მოგელაძის სამსახური უცნობია, თუმცა ამ დრომდე კონტროლის პალატამ ნაციონალური მოძრაობის მხოლოდ რამდენიმე დარღვევაზე მოახდინა რეაგირება.